როგორ ხარ ჩემო მეგობარო? კი, გახსოვს ხო ზე ლონგ დრაივი? მე ვფიქრობ, რომ დღეს ვიპოვე ზე ლონგ დრაივი, ოღონდ ბევრად გაუმჯობესებული გრაფიკით რა. ამას რა თქმა უნდა შენი ლაიქი გადაწყვიტავს და შენი კომენტარი გადაწყვიტავს. ესე იგი, ეს თამაში არის Drive Beyond, რა ხუიოს ერთ სიტყვით რა. ხო და ესეთი სიტუაცია არის, ეს თამაში ჯერ არ გამოსულა, დემო ვერსია არის, ჯერ კიდევ მუშავდება. ამიტომ მოდი წინასწარ ვნახოთ რა, როგორ და რანაირად იქნება შემდეგში. შენ ლაიქს ველოდებ ჩემი მოტივაციისთვის, Subscribe-ზე 30000-ზე 30 სტიმის გასაღები, რანდომი და Royalis Discord-ი არის აღწერაში. სულ ცოტა ხანში დავდებ, როგორი მეორე მანქანა მიუყენე ჩემ Low Riders. მოხიეთ. Strange World-ი. ესე იგი, სანამ თამაშს დავიწყებდით, ესე დამიწერა, რომ რა არის ეს, რა წამზომი მიდის გეხოცები იქ? ანუ 50 კილომეტრზე გავლის მეტი საშუალება არ მაქვს. რა თქმა უნდა, ნაგავი მანქანა უნდა ეგდოს აქ, ნაგავი ჟიგული ეგრე წოდებული, მგონი ვესინქრონის ჩართვა მჭირდება. აუცილებლად კომპიუტერი თუ გაძლევს იმის საშუალებას, რომ შენ ვერტიკალური სინქრონი ჩაართო, აუცილებლად ჩართე. ეს რა არის? საწვავი 18 ლიტრა. ტერიბე რაღაც ძალიან არ მომწონს სიმართლე, თუ გინდა. სანდო ჩა არ გადმოიქცეს ბიჭო. აქ რა ხდება? არაფერი არ ხდება აქ. გახრეტილი საბარგული გვაქვს. გააღეს, ესეც მოხსენი. ერთ-ერთი არის, ის არა ქვია, მაი სამერ ქარი. აი ერთ-ერთი არის, რასაც ქვია რა. მიდი. მოიც ერთუთი რა ინჟინიოილი ბიჭო. ფუშენი. ერთუთი. არა შენი რა საშვები, რანა ერთ გადავაყირაო ბიჭო. დამეკცა მთელი ისა. დავაფარე? შემთხვევით დავაფარე. დააგდე. აქ რა ჯანდაბა ჩავასხი. 8% არა უშავს, ჟიგული არის, დაესმასკება რაღაცეები. აქ რეები გვაქვს, თეიკ. არ ვიცი რაში მჭირდება, მაგრამ ამ მანქანას სავარაუდოდ კარებები არ ექნება. აქ რა არის ბიჭო, თეიქს რომ მეუბნები, რა ჯანდაბა არის აქ, ხომ უნდა ვნახო. იქნება არ მინდა ძმა. აქეთ რა გვაქვს, რაღაც რუღაცეები, რომელიც სავარაუდოდ არ დაგჭირდება. აქ გვაქვს კოლა. ა მოიცა საჭმელი და რაღაცეებიც გვაქვს. ოკეი, დავლიეთ ესეც. მიდი, ჩაათხრიალე, ჩაათხრიალე. ძუ რა თემა მაქვს იცი ესე თამაშებზე? ანუ მარტო first person-ს რატო აკეთებენ? არ მჭირდება ძმა, გადააგდე. მარტო first person-ს რატო აკეთებენ, ვერ ხვდები რა. იმიტომ რომ ჩარაქტერის გაკეთების თავი არა აქვს. ნუ რა თქმა უნდა, ეს დაგჭირდება. წაიღე მანქანაში. ჩააგდე. აუ რა უბედურად არ. არ გამოიყენო, შეუშნო შე. ხფუი შენი. ახადე ეს. ოპა, ეს ერთიც არის რაღაც საჭირო ძლივს გამოჩდა. აქ რა გვაქვს? Coca-Cola, Shasha-Cola. ენერგეტიკულია სავარაუდოდ. იმედია ნაგავს არ ასვავ. აქ რეები, აქ ესენი ამჭირდება, ეს ვერ მიმაქვს, ესენიც ვერ მიმაქვს. ოკეი, დანარჩენი მგონი ეზოში უნდა დავძებნო ბიჭო, მე რაღაცეებიე. აქ რა არის? ე, კარები. წამოიღე ძმა ჩემი კარები. ზუსტად მაისამერ კარი არის. როგორ უნდა დავაყვანო? ოპანა. მადლობა. როდის გამოდის ეს თამაში? წარმოდგენა არა მაქვს, რა თქმა უნდა, დესინქრონები აქვს. ესე იგი, engine oil-ი და წყალი არაფერში ამჭირდება. ეს რა არის? Ну, ესეც არაფერში ამჭირდება. ფარი სავარაუდოდ დამჭირდება. არ უყენია ფარი ჩემ მანქანას. არც ერთი ფარი არ უყენია. ეს რა ჯანდაბა არის? სპიდომეტრის დამჭირდება, ვატყობ მე. რა იცი რა ხდება სამბავში? დააგდე ეგ მან ძმა. გამოაღეს კარები. არა, მანდნუტენი შენი. ა სპიდომეტრი მაქვს, ძმა არ მინდა. ესე იგი, რა ხდება დანარჩენი რეები შემილი აქვს, რომ ავიღო, წავიღო. ეს რა რადიო არის, ეს ბამპერი. ჭა ეხ სიმართლე რომ გითხრა, ხო ბამპერებისთვის არ ცალია, ეს მინდა.
იქ რაღაც გენერატორი ეგდო და შემილია რომ წავიღო, მარა ჯანდა ბათმინა გენერატორი ე. კი ბატონო, მივაყენეთ ესეც. ესე იგი რა გვაქვს აქ? გენერატორი, შლანგი. ხალი გაიჩი და დალევა შემილია, მწყურია? 296 ლიტრა არის. ბიჭო, ისე სხვათაშორის წყალი რომ წავიღოთ, ცუდი სიტუაცია არ იქნება. აი ხა აიაქედან მე აიაქედან გადმოვასხავ ამას. ძლივს არა ვიღეთ ბიჭო წყალი? გასაგებია რომ დემოა ძმაო, მარა ეხა ნეროს ნუ მიშლი რა, ეს არ შეიძლება ბრატ. ჩააგდე ეს მანდ. ესე წამოიღე. ესეც ჩააგდე. ოო! ჩააგდე მანდ. ოკეი, დანარჩენი რა ხდება ეხა აქ? ესე უნდა გამოვაყოთ, ეს საჭმელები არის ბიჭო? რა თქმა უნდა გჭირდება ე. შია. უუ, რამდენი საჭმელები გვაქვს ეხა? ამეს მოუკრიფავ ძმა მე და წავიღებ. აქეთ რა გვაქვს? აქაც საჭმელები გვაქვს. ო, კაი, თავგადასავალი გველის ეტყობა, ამდენი საჭმელი როა წვი ამ სახში. და სავარაუდო, არა, ნუ ჭამ. სავარაუდოდ ხშირათაც შე ამ პერსონაჟს. აა, ეს ისინი ძალიან ცუდად მხდის რა. აი ეს რაღაცები რო აქ წესურად რო არ შვება არაფერს. ვინაკაკუნებდა? ეხა დემოდან გამომდინარე, მე აქ დიდი ხანი ამეების თრევას არ ვაპირებ სიმართლე თუ გინდა. იმიტომ რომ დემოს აზრი არა აქვს, მაგრამ 50 კილომეტრი რატომღაც გონია რომ ამ თამაში ცოტა არ იქნება. ე, იქ რა ეგდო? ой, მე ნაგვისყუთი ყოფილა. ოკეი, კაი, აქეთ ყველაფერი ავიღეთ, გამათბობელი გიტარა არაფერში ამჭirdება. ესე იგი ყველაფერი თითქმის ჩავალაგე, შენი ურათალაგია დააფარეკ თავზე. ესე იგი აქ ასაღები, რასაც ვატყობ, აღარაფერი არ გვაქვს. ეს რა არის ე? ფოსფორის ფრად გადავღებე, კარგად რო შემამჩნიონ, ბიჭო. ძალიან კარგად რო შემამჩნიონ, იმიტომ ალბათ, ხო? აქ რა გვაქვს? ვათერი პეტროლი დრანკ დრანკფის რას ქვია ე? და ვათერი პეტროლი რაღაცა რაღაცა. ერთოთი ახსენი ძმა შენ ეს. ვინაიდან და რადგანაც მე ამის გაკონტროლება არ შემიძლია, როგორ უნდა დავდო? ვაკეთებ შემდეგ რაღაცას. ერთი დრანკფის ავიღოთ. შენ ძმა შენ რო წაიქცე რა სიტყვი? ძმა ცოტა ადრე უნდა გეფიქრა მაგაზე. მოხურე კარები. სასიკვდილი უნდა დავკოქო ესე. იქე დავად იმას აქ. მოგავაკეთე ბიჭო. ფარი როგორ ავანთო? ერთი ცალი ფარი მაქვს. ჰმ. ო, ძალიან ფრიზები აქვს. ძალიან ფრიზები აქვს. მანქანის გამოჩენა არ შემილია? კი. ესე იგი, ეხა უყურე მარჯვნივ, მარცხნივ. მე მგონია, რომ მარცხნივ უნდა წავიდეთ. წარმოდგენა არა მაქვს წინ რა და რანაირად შეგხვდება, მაგრამ გავყვეთ. აბა, ნახოთ. ეს თამაში თუ არის განსხვავებული ზე ლონგ დრაივისგან. ავარაუდოდ გაინტერესებს ისევ აქ რატო ვარ? იმიტომ ვარ, ჩემო ძმაო, რომ რატომღაც მანქანა გამებაგა და ეს მინდა რომ მანქანაში შევდო, მაგრამ არ გამოდის ე. აი ეს ესე რომ გავაკვეტო აქ, მიდი რა ძმა შეაკვეტე რა. მიდი, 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 მიდი. არა, ეს არ გამოვა ეს ამბავი. კაი. ოი, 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 მოიცე ერთუთი. ხო, ვინაიდან და რადგანაც დააგდე საკ, ვინაიდან და რადგანაც ე ამ თამაშს იქიდან გამომდინარე რომ დემო ვერსია არის, სეივი არ აქვს. ეს იქნება პირველი და უკანასკნელი ვიდეო ამ თამაშს. უბრალოდ ჩვენ მივიდეთ ეხა მან და ჩაუსხათ წყალი ამას. ჩაათხრიალე ძმა. 5 ლიტრი ჩადის პირდაპირ იქ. კი ბატონო. დააგდე.
Okay, ზეთი ჩამახედე რა 4 ლიტრა ნახევარი ნორმალური არის ახლა რა. ესეც ჩაუძახოთ აქ ოღონდ წესივრად. ი ბატონო. Okay, აქ საწვავი გავსებული გვაქვს, ესეც მივხუროთ. და ბიჭო, ის საღებავები და ანუ ყველგან რაღაცა რენდომ იმაშება რა. ირესება და ეგ ცუდი არ არის სხვათა შორის. აქეთ გვაქვს რამეები. გონი არც არაფერი. აი ხა შეგვიძლია უკვე გზას გავუდგეთ რა. არაუშავს ეგ ჩანს, მაგრამ არაუშავს. ამოხოქე ძმა. ო, წვიმს. ახე რა მანქანა ყავს, ბიჭო. ციო, ეს იგი წყალი გვისხია მანქანაში. საწვავი გვისხია მანქანაში, ძრავში ზეთი გვაქვს. აქ შენც ამჩნევა მას? ვაიმე, რას დავცხე? ეს რა არის, ბიჭო? ბუსტრაკი? ეს ამის ძრავი სადღაც გავახოხე ძმა? რას იძახი, ვერვა? ესე იგი ენჯინი ოილი გვაქვს 100%-იანი, პროსტა 10 ლიტრიდან 4 ლიტრი ასხია შიგნი. არაუშავს, იქნება ჩვენი ის გადაუტანოთ. ჩვენი საბურავები გადავიტანოთ და ეს ხაფანგი მოვიშოროთ. ბიჭო, ნეონებში ნახე რა მაგრა არის. იბუი, ესევე პირდაპირ დაწინაურებას ნამდვილად არ ველოდებოდი, სიმართლე თუ გინდა. ჩააყენა, აქ რა გვაქვს ჩვენ? ტრანკბის რა არის, ბიჭო? ესე იგი, ნეონები გვაქვს ჩვენ, გვჭირდება საბურავი. ჯიგული, მოდი ახა, მომეც საბურავი. კი ბატონო. აშკარად ამას ბევრად კარგი დისკები აქვს. ეს რა არის? სიგნალი ნახე რა ნეონებში ჩიკი ჩიკი პიუყენია, ბიჭო. გადააგდეს. ვალა, ძმა. როგორი მუსტანგი გავაძრეთ, ბიჭო? ერთწუთი გადამიყვანე, მე აქ მაინტერესებს საწვავი. ბაკი სადა გაქვს? შეშობელ ძაღლისა შენა. აქა გაქვს ბაკი. ა? არა გაქვს აქ ბაკიე? ეს გადააგდე ძმა, ამჭირდება. ჩააგდე ეგმანდ. ესე იგი, საწვავი გვაქვს საკმაოდ ცოტა. როგორ შეიძლება რომ ჩვენ მანქანას მოხსნათ ახლა ბაკი? აწი ეს. წამოდი შენ ჩემთან ძმა. იქ ჭირდება ჩვენ წყალი. დააგდეს აქ. ესე იგი 5 ლიტრა წყალი ჭირდება, ხო ამას? დააგდე, დაიცალოს. ეგრევე მუსტანგია ვაგდე, ბიჭო. იქ შენობა არის, თან იქ მისვლა შეიძლება. აუ, რა ვერ დაიცალა, ბიჭო. ნეონჩიკებიანი მუსტანგი გაიჩითა. მადლობა. კი ბატონო, აქ ვსიო, აღარაფერი არ არის, მომეცი ეს აქ. ერთ რადიატორს მაინც წავიღებ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აქედან არ გადმომცვი. ა, აქ ერ არის საბარგულიც, ბიჭო, დააგდე. ა, ეს ის არის, კაცო. მე რომ მოხსენ წეღა. ოი! დააყენე რა ეგ შობელ ზაღლიე. აი, არ მინდა, ჰა, შენი იყოს. ბიჭო, ხო შემიკიტინა იმ. მომეცი ეს აქ. ესეც ჩააგდი აქ. აქ ჩვენ უნდა გქონდეს საჭმელები და რაღაცეები. ერთ წუთი. მე მგონია, ჯენჟანგი უნდა მოვაშოროთ. აი, იმ სახლში მისვლა მინდა და მაინტერესებს იქ რა არის. ეს დაგჭირდება. არა, მანდ არ მინდა, საბარგულში ეყაროს. ნეტავ ცივა საბარგული და ან. აბა ესმა ჩვენე. კარგია, კარგია.
Schengenațoale. Voilà. Ეხა გადავალაგებ ამ ყველაფერს იქით. ესე იგი, პირველი დაგოგო ჩვენი Mustang-ის, ერთ წუთი აქეთ მივიხედ, მოვიხედო რაღაც რუღაცები. ჰა? არ ყენდება ეს სიგნალი? არა. კაი, რაღაც რუღაცები არ იყოს აქეთ ამ ხარეს. რო რამე არ მინდა რომ დამჩეს. ბიჭო, აი ამას რატო ვერ ვაყენებ? წეგან ხო ვაყენებდი. თუ ეს წინა შუშა არის? აჰა, წინა შუშა არის. ეს არის უკანა შუშა, რომლების გაწმენდა ჩემილია, რა თქმა უნდა, ხო? კაი. კი ბატონო, ძმაო, გადავაპრიალე თელი მანქანა. ძალიან კარგი, გააპრიალე ძმა. პარემ, აუ, წყალი მინდა. წყალი მინდა სასტრაფოდ. მე მგონია, რომ იქ დაბრუნება მომიწევს. ან რამე სხვა ადგილი უნდა ვიპოვო. სადაც წყალი არ გამეფიქსა, ბიჭო? კიდე მწყურია? აუ, რა ჩააყლუწუნა ძმამ. ოკეი. წყალი გამეფიქსა, მოდი ცოტა საჭმელიც იმას ავქნათ. და პირველი გადაქოქვა გვაქვს Mustang-ის, მაო. აქ რა აგდია? ეს რა არის? ჯოხი, გაიკეთე ერთ ადგილას ეგ ჯოხი, რა თქმა. არა, მან და რა კაცო იქით გადაჭიქა. ჯინჯი ჯინჯი ჯინჯი. მაგრამ ეს ფეხები რაღაც უცნაურ ადგილას რატომ აქე? მაგარი გავკვერცხდი ახლა მე, ხო? ერთ წუთი ძმა. ეს გავიგე რომ ავტომატიკაა, როგორ მიდის? ჩემი ფეხები. ჩემი ფეხები, ძმა. ტყუილა ვიჩორთავე მე აქ, ბიჭო. ისევ ჟიგულს უნდა დაუყენო ეს ნეონები. ტყუილა ვიჩორთავე ამდენი. ერთი სიტყვით ეს ძრავი მინდა ეხა, მე მგონია რომ ტვინს გამიბურღავს რა. ეს ძრავი მომაშორე ძმა. აქედან ეს ძრავი გამოარჭე. გამოვარჭო ფეხავითონ, გამოარჭე, კაია რომ გაიძახი. ესეც გააღე. მომე ეს დააგდე. აი პიზდეც. ოპანა. ესე იგი მე ხლა ამ ძროს დაუყერებ ტურბოს, რომელიც იპოვე Mustang-ში. მოიცა ძმა. ოპანა. სად არის ტურბო? აი ტურბო. არის თუ არა ეს ტურბო? იქედან ასევე ამოვიღე აკუმულატორი. კი ბატონო. არა, მაინტერესებს რადიატორში წყალი. ძალიან კარგად არის. ესეც ჩვენი გატურბინებული ჟიგული. ვსიო, წავედით. იმედი მაქვს რომ წავედით. კი, ბიჭო. ბიჭო, რა? მომწონს ეს რაღაცა, აი ეს კლასნათ არის გაკეთებული, სიმართლე თუ გინდა.
ფარები დამჩა. ხთუი ბლია. ესე იგი, შემდეგი ბუსტრაკი იმენა რა ხდება მუსტანგებზე? ჩაქრე. რამემ გაიარა? ესე იგი, ამ მუსტანგს ისეთი არაფერი არა აქვს. ე, ტელეფონი. Алло? Салют. Ун хайдук. Ага, ეს ერთი ცალი ჩვენ შეგვილია ეს მოხსნათ, ეს დააგდე. არა, დაამაგრე ბიჭო. კი ბატონო. ეს საბურავი ეს ავიღო და მე მგონია რომ ზაპასის ვარიანტში დაგჭირდება. აქეთ ჩვენ გვაქვს მეორე турბო. აჰა, ფარი გვაქვს. იქნებ მეორე ფარიც აქვს. მოიცავ ნახო. მგონი რაღაც შენობა გამოჩდა. კი, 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 ძალიან მაინტერესებს რაები დაგხვდება ახლა ჩვენ. აი ამ პატარა პატარა შენობაში. აი გაჩერდი ხო? როგორ გავაღო? აბა ოპა ნა იფ ყველაფერი გაღებულია, საღებავები და ამბები. კარგია. ერთი ფერის მანქანა მაინც გვეყოლება. ეხა მოვაშორებ ამას მე კოროზიებს, გადააგდეგ. აქ რა არის? არა, ეგ არ მინდა. კოროზიისთვის დაგვჭირდება. ოკეი, ეს აღარ გვინდა, ჩვენ გვინდა საღებავი, რომელსაც მივასხავ იქეთა კარებს. ვალა. უალა. კაი, აქ მეტი ჩვენ არაფერი გვაქვს, აქ რა არის? პეტროლი, ვათერი, 20 ლიტრა წყალი გვაქვს. აქ გვაქვს პეტროლი, ძალიან კარგი, ამას წავიღებ. დააგდეს აქ. ჩავტენოთ მანქანაში, აქედან რამე გვჭირდება კიდე. ჰმმ, საერთო საშუალებებიც გამო. ესე იგი, სიტუაცია ესეთი გვაქვს, გვაქვს ბენზინი, გვაქვს ზეთი, გვაქვს წყალი. ყველაფერი იმისთვის, რომ რაო you are რაო ბიჭო? აუ, გადაო. მოიცა, მოიცა, გააჩერე, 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 გააჩერე. წყალი მინდა ბიჭო. ამით ვერ დავლევ. არა, არა. ამით ვერავსო ბიჭო? მე რომ მოвихმარო, ვერავსვავ. მოუკვდები ახლა, ე. მოიცე ერთ წუთი. ამოიღეს და რამე საჭმელი მაჭამი, აბა იქნება რაღაცა ქნას ბიჭო. წყალი მინდა ძალიან. არა, საჭმელშველის ეს მარტო. სასწრაფოდ რაღაცა უნდა ვიპოვო. ოკეი, მალევე რაღაცა შეგხვდა. იმიტომ ელაგა ბიჭო, იქიმდენი საჭმელი და წყალი, რომ უნდა იმას აქნა რა, დედაატირებული. უნდა წა, მაგრამ წყალი ბევრი არ იყო ძმა. კაი, ეს კარები გვაქვს. კაი, ჯანდაბას მივაყენთ ეს კარები მერე. რამე წყალივით არ არის ბიჭო? ეს რა არის? საღებავს ხوار დავლევ. შე ჩემის რაღაც ადგილს მოვაგენი ბიჭო, იმედია რომ წყალი იქნება. თორე აი საშინლად არხეული მაქვს რა. იმედი მაქვს რომ ამხელა ბენზინ გასამართ სადგურზე წყალი იქნება. გააჩერე, ჩააქრე. წყალი, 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 წყალი არ არის ეს? წყალი აბარაჯანდაბა არის, წყალია ბიჭო.
აუ რა გადაურჩი? აუ ეს რო სეივს აკეთებდეს, ეხლა ძალიან კარგი იქნება რა. დალიე, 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 დალიე. ბიჭო, დარწმუნებული ხარ ეს სეივს არ აკეთებს? ჩემ თავს ვეკითხები, შენ არა შემოწმო. ბევრი რაღაცეებია ძალიან. კი ბატონო. ეს რა არის? ე, ჭყვიტინა, ეს ვიცი სადაც უნდა ვნახო, ეს ინტროში ვნახე. სადაც უნდა გავაკეთო უფრო სწორად. ვალა, ეხა უყურე. მაგრა ჭვიტინებს. ოკეი, ეგერ ერთი ნეონი გვაქვს კიდე. აქეთ რა გვაქვს? საჭე და რაღაცეები გვაქვს, ბევრი ლუთი გვაქვს ამ იმაზე. ბიჭო, დარწმუნებული ვარ, რომ არ სეივდება ეს თამაში, რეზიუმი, რანკინგი 6-ით რომ მივცე რაშვება ნეტავე. წარმოდგენა არა მაქვს რა. ესე იგი, ესეთი იყო დღევანდელი ვიდეო, ჩემეგობარო. აი ესეთი ჯიგული ყავს, არ ვიცი სეივდება, არ თუ სეივდება ეს თამაში. გავაგზელებ. მაინტერესებს შემდეგი რაღაცები რა იქნება. თუ არ სეივდება ყოველ თამაშის დაწყებაზე, ეხა თავიდან ნამდვილად ვერ დავიწყებ. ესე იგი, მაისამერქარის ბევრად გაუმჯობესებული ვერსია არის, რასაც უყურებ. იმედია მოგეწონა და იმედია შენც გაერთე ჩემთან ერთად. დღეისთვის სულ ეს იყო. მოუხიე.